ოპოზიციის ნაწილი დღეს ერთიან კანდიდატს დაასახელებს. საუბარია თბილისის მერობის და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატებზე. თამინა ციკლაური შემოგვერდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად მოგვიყვება ოპოზიციის ამ ერთი ნაწილის გადაწყვეტილებების და ასევე შეფასებების შესახებ. თამინა გისმენთ. თბილისის მერობის კანდიდატად ნიკამელია, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატად ელენე ხოშტარია. სავარაუდოდ, სწორედ ასეთი კონფიგურაციით წარსდგება ოპოზიციის ნაწილი დღეს და ასეთი კონფიგურაციით იბრძოლებენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის. ყოველ შემთხვევაში ეს არის ინფორმაცია, რომელიც ბოლო რამდენიმე დღეა აქტიურად ვრცელდება მედიაში. დღეს 9 საათზე არის დანიშნული სწორედ ეს ღონისძიება, სადაც ჩვენ უნდა გვამცნონ ოპოზიციის ნაწილმა კონკრეტულად და უფრო ზუსტად ვის წარადგენენ ისინი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში კანდიდატებად. რაც შეეხება თუ რომელი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები არიან ეს გაერთიანდნენ აი ამ კანდიდატების ირგვლივ, დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ოპოზიციური პარტიები არიან ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო. სავარაუდოდ მათთან ერთად ასევე ამ კონსულტაციებში მონაწილეობდნენ არასაპარლამენტო ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, თუმცა რაც შეეხება საპარლამენტო ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ჯერჯერობით უცნობია ლელოს გადაწყვეტილება, როგორც ჩვენ ვიცით, ლელოში აცხადებენ, რომ ისინი რამდენიმე დღეში ისაუბრებენ საკუთარ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ასევე რამდენიმე დღეში აპირებს საკუთარ გადაწყვეტილებაზე საუბარს რესპუბლიკური პარტია, რომლებიც 2020 წლის არჩევნებში გვახსოვს, რომ სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იყვნენ ბლოკში, თუმცა დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ოპოზიციურ ერთობაში არ იქნებიან მოქალაქეები, არ იქნება გირჩი და არ იქნება სტრატეგია აღმაშენებელი. რადგან მაგალითად გიორგი ვაშაძე ამბობს, რომ სტრატეგია აღმაშენებელი თვითმმართველობის არჩევნებში იბრძოლებს დამოუკიდებლად და თუმცა ის ასევე მართავს კონსულტაციებს იმ პარტიებთან და იმ პარტიებთან, რომლებიც არ არიან იმ ოპოზიციურ ერთობაში, რომელზეც ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ. ასევე ანალოგიური პოზიცია აქვს იაგო ხვიჩიას. იაგო ხვიჩიაც ისევე როგორც გიორგი ვაშაძეც ფიქრობს, რომ ოპოზიციისთვის იქნება წამგებიანი, თუ კი ისინი თვითმმართველობის არჩევნებში ერთი კანდიდატი წარსდგებიან, ისინი თვლიან, რომ აუცილებელია პოლიტიკურმა პარტიებმა ბევრი კანდიდატურა დააყენონ იმისათვის, რომ არ დაიკარგოს ოპოზიციური ხმები. ანალოგიურად მხარს ნაციონალური მოძრაობისა და მასთან ერთად სხვა პარტიების ერთიან კანდიდატს არ დაუჭერს ალეკო ელისაშვილის მოქალაქეებიც. ევროპული საქართველოს ინიციატივა იყო და არა მარტო ამ არჩევნებზე, რომ აუცილებელი იყო და არის ამ ვითარებაში, ამ ხელასაფრთხის წინაშე, რომელიც ქვეყანას უდგას ივანიშვილის რეჟიმის სახით, კოორდინირება დემოკრატიულ ოპოზიციას შორის, რაც გულისხმობს თბილისში და თბილისის გარეთ საკვანძო ქალაქებში და რაიონებში შეჯერებულ მერობის და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატებს და ზოგ შემთხვევაში მაჟორიტარებსაც. მე მოხარული ვარ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაგვიანდა ეს პროცესი, ჯობია გვიან ვიდრე კიდევ უფრო გვიანან არასდროს მით უმეტეს და ჩვენ ვართ ბოლო ფაზაში აი ამ მოლაპარაკებების და იმედი მაქვს, რომ დღეს იქნება გაცხადებული პირველი ეტაპი აი ამ შეთანხმებების სხვა პოლიტიკურ პარტიებს შორის. ყველაფერი იქნება ნათელი, თუ ვინ იქნება მერობის კანდიდატი, თუ ვინ იქნება საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი და როგორი ოპოზიციური ერთობა შეიკრება ადგილობრივი თვითმმართველობის დროს. ერთი რამ ფაქტია, რომ ოპოზიციურ ფლანგზე ხდება სერიოზული კონსოლიდაცია, კალაძე ერთამეში აჯობებს ფეხბურთის თამაში. თუმცა ჩვენი კანდიდატი ვინც იქნება, ფეხბურთსაც კარგად თამაშობს. ხოლო რაც შეეხება პოლიტიკურ თამაშში, კალაძე არის დამარცხებული, ვინაიდან 4 წელი არ გაუკეთებია არაფერი. ნახატებს აჩვენებდა კომპიუტერული გრაფიკით. პარტნიორობა და ბლოკში ყოფნა რესპუბლიკური პარტიის იყო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ეხლა არის 2021 წლის ადგილობრივი არჩევნები, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად გავააქტიუროთ თითოეული ოპოზიციური ამომრჩეველი იმისთვის, რომ მივახცოთ 53%-ს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს რესპუბლიკური პარტია ამის თაობაზე, ისევე როგორც სხვა პარტიებს ჯერ არ გაუკეთებთ განცხადებით, ჩვენს განცხადებას გავაკეთებთ უახლოეს. ნიკასაც აქვს შანსები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში ყველა ლიდერი, რომელსაც აქვს შანსი, რომ გააქტიუროს საკუთარი ოპოზიციური ამომრჩეველი და მიიყვანოს საარჩევნო ყუთთან, უნდა იყოს აქტიური. ყველა გავლილმა არჩევნებმა დაადასტურა, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ კრებს თავის გარშემო მთლიანად ოპოზიციურ ამომრჩეველს. მას შეუძლია თავის საკუთარი ამომრჩევლის მობილიზება, მაგრამ არასრულად ოპოზიციური სპექტრის, ამიტომ წინასწარ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იქნება ნიკამელიას ბრძოლა ბრინჯაოს ან ვერცხლის მედლისთვის. ჩვენ
მხარს, რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობას არ დაუჭერთ. შესაბამისად, მე ვიცი, რომ სხვა პარტიების განწყობაც არის ანალოგიური და მათი კანდიდატი ვერ იქნება სრულად ოპოზიციური კანდიდატი. ის იქნება ერთი ან ორი ან სამი პარტიის კანდიდატი. ჩვენ პირველ რიგში მოუწოდებთ მთელ ოპოზიციას, რომ თბილისში ნუ დააყენებენ საერთო კანდიდატს. იმიტომ რომ ეს არის წაგების ფორმულა და ქართული ოცნების თამაში. იმიტომ რომ პირველ ტურზე თუ მხოლოდ ორი კანდიდატი იქნება საერთო ოპოზიციური ნიკამელია და კახა კალაძე, მე დარწმუნებული ვარ, რომ პირველივე ტურში მოიგებს კახა კალაძე. შესაბამისად მორჩება ეს ისტორია პირველივე ტურში. ამასჯობია იყოს რამდენიმე კანდიდატი პირველ ტურში, ვისაც აქვს ამის საშუალება ყველა ოპოზიციონალ პარტიამ კანდიდატი დააყენოს, ბრძოლა გადავიდეს მეორე ტურში და თუ მეორე ტურში გვაქვს სიტუაცია, როცა ქართულ ოცნებას 53% არ აქვს აღებული, ანუ ხელახალი არჩევნები ნიშნება, ეს აჩენს შანსს მოუგო კახა კალაძეს. ნიკამელია ალბათ შესაფერისი კანდიდატია ამ მოცემულ სიტუაციაში ამ ბრძოლისთვის. თუმცა მას ახლა ამ წუთას არ აქვს ლიდერის პოზიცია. სტრატეგია აღმაშენებელს ამარჩევნებში აქვს თავისი გზა. ჩვენ გვეყოლება ჩვენი, ასე ვთქვათ, ღირსეული კანდიდატები, როგორც მაჟორიტარულ ოლქებში, ასევე პროპორციულ სიაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის 53% არ ავაღებიოთ ქართულ ოცნებას. სწორედ ამ მოცემულობიდან გამომდინარე გამოვდივართ. ამიტომ გარკვეულ პარტიებთან გვექნება თანამშრომლობა, მაგრამ არა იმ ჯგუფთან, რომელიც დღეს წარადგენს კანდიდატებს. თუ ყველა ოპოზიციურ ხმას დავაჯამებთ ერთი ნომრის ქვეშ, ასეთ შემთხვევაში ქართული ოცნება ნამდვილად გაიმარჯვებს და 53%-იან ბარეს ნამდვილად გადალახავს. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ოპოზიციური ელექტორატისთვის აქვს მსუსხავი ეფექტი. მსუსხავი ეფექტი აქვს 5 ნომერს. აქვს მსუსხავი ეფექტი, იმიტომ რომ ბევრია ოპოზიციურად განწყობილი ადამიანი, მაგრამ არასდროს მხარს არ დაუჭერს ნაციონალურ მოძრაობას, ხო? ეს ხო ვიცით ახლა 2x2-4-ია. მართლ გუნდში ამბობენ, რომ ვინც არ უნდა დაასახელოს ოპოზიციამ კანდიდატად კახა კალაძეს, კონკურენციას ვერც ერთი მათგანი ვერ გაუწევს, უფრო მეტიც ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს თქვა, რომ ახლა ოპოზიციის მთავარი სტრატეგია არის მხოლოდ და მხოლოდ დესტრუქცია. ჩვენს კანდიდატს თბილისში არც ერთ ქალაქში, არც ერთ მუნიციპალიტეტში არ ეყოლება ალტერნატივა. ჩვენ ყველა ქალაქში, დედაქალაქში, ყველგან მუნიციპალიტეტში, ყველგან გავიმარჯვებთ დამაჯერებლად. ნაციონალურ მოძრაობას, როგორც კოლექტიურ ნაცმოძრაობას, იმიტომ რომ სხვა პარტიები რეალურად ეხლა ჩვენ რო უყურებთ, აღარ ჩანს. არავითარი დღესდღეობით არ გააჩნია, გარდა ერთისა, რომ ქვეყანაში იყოს მუდმივი ქაოსი და დესტაბილიზაცია. რასაც თქვენ ვერ ეგრისებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ნიკამელიას თავად არ უნდა ამ გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ რამდენჯერმე დაანონსა მან, რომ არაპირებდა მერის კანდიდატობაზე თავის პიროვნების დაყენებას და გარდა ამისა მე რამდენად უნდა შევიდეს წაგებულ თამაში ეს მისი სურვილიც არ იყო, თუმცა როგორც ჩანს აპირებენ გადაწყვეტილების მიღებას გუნდში, რომ ის დააყენოს. კახი კალაძეს გარდა იმისა, რომ არის საკმაოდ აქტიური პოლიტიკური ფიგურა, როგორც გენერალური მდივანი ქართული ოცნების, ამავდროულად ის არის საკმაოდ წარმატებული მეურვე მერი თბილისის და კარგად იცნობს მერის პოზიციებს და გადმოსახედს. რაც შეეხება მელიას, ის არის წარუმატებელი პოლიტიკოსი და ეს არაერთხელ დაამტკიცა და მეურვეობაზე როგორ შეიძლება რომ საერთოდ მელიასთან დაკავშირებით ვისაუბროთ, ამას ალბათ საზოგადოებას მივანდობ. როგორც უკვე გითხარით, დღეს 21 საათზე არის დაგეგმილი, რომ დასახელდება ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ყოველ შემთხვევაში ნაწილის თბილისის მერობის კანდიდატი და ასევე სავარაუდოა, რომ ისინი დაასახელებენ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატურასაც. მადლობა, თამუნე ციკლაური იყო პირდაპირ ეთერში.